მოგესალმებით, როგორც გუშინიყო ესეთი შემთხვევა, რომ დამიწერე რაღაც კომენტარი, რომ თუ შეგიძლიაო, რომ რამე მირჩიო ესეთი ვებსაიტი, სადაც შეგიძლიაო კრიპტოს ყიდო, გაყიდო და რაღაც ეგეთებიო, ტრეიდებიო და მე ამით ფულს გამომუშავო, კი ბატონო, არსებობს ესეთი ერთი კი რა, უმრავი არსებობს იდეაში, მაგრამ მე რომელსაც ვიყენებ, იმას გაჩვენებთ ახლა. ეს არის Binance, Binance არის ყველაზე დიდი ინტერნეტ ბანკი, ონლაინ ბანკი ესე რომ თქვათ, სადაც შეგიძლიათ ფულის შენახვა, დაბანდება, ანუ არა მარტო კრიპტოს, არამედ ანუ დოლარის ეკვივალენტის სტოლი იმების, რა ქვია, ვალუტების ყიდვაც და ასე შემდეგ. ესე იგი, როგორ რაღაცა ეხა, ნუ ჩემი მასში იქნება ლინკი, აღწერა შე ვიდეოსი, აუცილებლად დარეგისტრირეთ იმ ლინკით, იმიტომ რომ მე არ დავრეგისტრირე თავიდან, ანუ ვინმეს ლინკით და ძალიან ვინანე. ჯერ ეს ერთი, იმიტომ რომ არის, ანუ შეიძლება პროფიტიც მოგცეთ რაღაცას, ან კიდე პრემიებს, რა ქვია, პროცენტებს გიგდებთ ყიდვაზე. მაგალითად, აი რო შეხვედე ხაგიდან და აი კარტ დეპოზიტ, აი მე კარტით ვყიდობ ხოლმე ხანდახან. ამ ჩემი კარტით რო ვიყიდო, აი ნახეთ, ბანკ კარტ ფი არის 1.8%, ხო? აი ეს ეხა, რა ქვია მას, აი ეს ეხა დაბალი იქნებოდა მე რო ვიღაცის ლინკით ვიყო დარეგისტრირებული, ანუ 1.8%-ის მაგივრად მომცემდა, ანუ შედარებით დაბალ პროცენტს და ანუ ამის არ შეგეშინეთ ის რო არის, რა ქვია, ან პროცენტები რო არის დაბალი, იმაზე ამას ამოიღებთ მე, იმიტომ რომ კრიპტო ისეთია, რომ სულ მოძრაობს და ძირითადად სუიზირდება რა. მე ხა ეს დღეებია თუ ერთი თვე რაღაც დაბლად ჩამოვიდა, მაგრამ არაუშავს კრიპტო ძლიერია და ჩემი აზრით მაინც გაიზრდება, როცა იქნება, ხო? მოკლედ, ხა როგორი რაღაცა გამოდის. აი თავიდან როცა შეხვალთ Binance-ზე, ლინკით რო გადახვალთ, აი ამოგიდებთ ეს რაღაცას, ან შეიძლება პირდაპირ რეგისტრაციის პეიჯზე დაგხვდეთ ცოტა არვისი. აი რეგისტრ აქ დააწევით ამას და მე რა ჩაწერ თქვენ. აი ხო, აი საქართველოს ცხოვრობო, კი ბატონო, მაგას მიუთითებთ. სადაც ცხოვრობთ, მე რა ჩაწერთ ნამდვილ იმეილს, პაროლს და referral ID, ჩემი referral-ური ლინკი და ID და ყველაფერი იქნება აღწერაში. წეს ლინკი თუ გადახვალთ, პირდაპირ ამას ამოგიგებთ და referral ID შეწერა აღარ დაგჭირდებათ, მაგრამ მაინც ჩაწერეთ რავი რა მნიშვნელობა, იმიტომ რომ ანუ პროცენტებს გიკლებთ რა, ანუ ფასებს გიკლებთ ტრეიდების დროს და ფული შედანის დროსაც არის ძალიან მაგარი რა, ანუ კარგი ბონუსია ესე რომ ვთქვათ. და მე დავწერთ რომ I agree with all terms of service და რაღაცა იმას მიიღებთ, ოკეი, იმეილზე მიიღებთ რა ქვია მას კაცო, იდენტიფიკაციის იმას, ანუ ვერიფიკაციის გაიგოთ უბრალოდ, რომ ეს ნამდვილად მე ვარ, ჩემი იმეილია, მე გააკეთებთ account-ს, აი ამას აქ დააწევით, ნუ ამეები შევსები შემდეგ, ან ალტერნატივად შეგიძლიათ რომ ტელეფონის ნომრით გააკეთოთ, აი ეს არის ჩემი და მე ხა ჩემ ნომერს აღარ დავწერე რა თქმა უნდა, პაროლი და იგივე ID და დააწევით ამას, აქ ეს იმეილის მიმა არ დაგჭირდება, ტელეფონის ნომრით გიქნებათ პირდაპირ. მე როდესაც უკვე შეხვალთ Binance-ზე, მოდი ხე გავალდო მე ჩემ account-ზე შევულწბად და ანუ აქ თუ დააყენებ ტელეფონი და ტელეფონის apps, შეგიძლიათ ძალიან მარტივი რაღაც, აი login-ს დააწევით და აი ამ QR კოდს თუ დაასკანერებ ტელეფონის app-ითას, მე ტელეფონის app-საც გაჩვენებ აუცილებლად პირდაპირ შეგიყვანთ. აი ახლა მოიცადე chart-ი დასკანერება, მოიცადე focus გააკეთოს, ამომიგდო რომ თქვენს ხართ, კი და authorize დავაწვევი და აი თავის შევა პაროლი და იმეილის ჩაწერა აღარ მომიწევს რა, QR კოდი დავასკანერე და წესს ნახო შემიშოს, ხო? ხო, აი შემიშო. მოკლედ. ეხლა რა ხდება ამ ვებსაიტზე ზუსტად როგორ გითხრათ. აი ეს მარჯვენ აი ზედა კუთხეში, ნუ სუზემოთ არა, მაგრამ მოდი night mode-ზე დავაყენოთ, იმიტომ რომ ჯობია, მე მირჩევნია თვალებს ამდენს. აი overview არის ძირითადად გადახედვა. და რამდენი ფული გვაქვს და რაღაცები აქ არის ყველაფერი. აი ამას თუ დავაწევით აქ გაჩვენებთ რამდენი ფული გვაქვს. მე ხა რა თქმა უნდა არ დავაწევი, რატომ არ დავაწევი? რატომ ვაჩვენო რამდენი ფული მაქვს და რაღაცა? არ მინდა ეგ მაგის გაკეთება. და მოკლედ, ანუ როგორ რაღაცები არის. ეს არის არა მარტო ეს რა ქვია ბიტკოინის და ზოგადად ანუ რამდენი მეკოინის, აქ ძალიან ბევრი კოინი არის. ასევე შეგიძლიათ NFT-ების ყიდვა, ადრე ვიყიდე და რაღაცა, არ მინდა ხა მაგას საუბარი. აი NFT-ები აქ არის, თუ გაინტერესებთ, მე არ მინდა ხა მაინდა მეც, იმიტომ რომ ნუ Bored Ape-ები რაც არის, რაც ტოპზე არის NFT-ები, ანუ რაც ყველაზე მეტი ღირს, ეგენი უკვე გავარნილია და ეხა რავი, თუ ვინმე ისეთი ვისაც ვენდობი რამე ისეც მირჩევს, რომ ეს იყიდება უცილოდ, თუ მე კიდე ვიყიდი, მაგრამ ეხა არა, ეხა არ ვაპირებ ნამდვილად. მოდი დავბრუნოთ უკან, ხო? ის ადამიანი მეუნებოდა, რომ თუ იციო რამე ისეთ ვებსაიტიო, სადაც შეგიძლიაო, რომ ჩადო ეს რამდენიმე დღე და ანაბრებივით გქონდესო. კი ბატონო, აქ შეიძლება ძალიან ბევრი ეგეთი რაღაც გაკეთება. აი Binance Earn-ში გადავდივართ.
აი აქ არის savings, ანუ ეს როგორ რაღაც არის ხა. აი ეს დააწოვეთ მაგათად, ეხა მაგ ან USD ეს ნიშნავს Binance-ის USD coin-ი. ანუ ეხა ეს რას აი USDT-ი აქაც რო არის. ეს ეხა ნიშნავს როგორ რაღაცას. BUSTD, USTD, კიდე რამდენი USDC იქნება coin-ი. ანუ ეგ არის ყველაფერი ესეთი რაღაცა, რომ მიყვება ამერიკულ დოლარს. ანუ ესეთი რაღაცა გაკეთებული, რაც კარგი არის, ანუ რაღაც coin-ი რო აიწევს უცბად, მე გამოიტან და დოლარს ჩადებ და ის რო დაიწევს, მე შეიძლება კიდე ჩადო იმ coin-ში და ანუ ესე პროფიტს იმუშავებ და სტაბილური, ну სტაბილურობას მატებს რა, ანუ თქვენს იმას რა. მე ესე ვაკეთებ ხოლმე მაგალითად. აი აქ შეიძლება თამას დააწყებით, subscribe. მოიცადე, ხა როგორ არის, ანუ max, ანუ აი რამდენიც max, ანუ ამდენი max. ხო, ანუ 102 დოლარი ჩადება შემილი აი აქ. და აი subscription date აქა წერია, რომ ანუ როდის ჩადებ, დღეს არის 6/6/02 და value date, ანუ აი 02/7-დან ხვალიდან დაიწყება, ანუ ჩვენ ფულს იმაში რა ქვია გამოყენებაში გაუშვებენ, ანუ ვიღაცას 800 ისხოთ და რაღაცა, მაგრამ ჩვენ ანუ ეს არ დაგვეკარგება, არც არ მიდის, ანუ უბრალოდ Binance-ი ანუ იყენებს, მაგრამ ზოგი ხალხი ხო იყენებს ამ ფულს ტრეიდისთვის რაღაცა, იმ ხალხს ფულს მიცემენ აქედან, ანუ კრიპტო იმებს ვალების აღება შეიძლება აქედან, ლოუნები, ანუ როგორც ხია, და მე ანუ ამ ხალხს ფულს აძლევს, ანუ დისტრიბუციაში უშვებს თქვენ ფულს და მე შეგიძლიათ რომ ნებისმიერ დროს გამოიღოთ და წამოიღოთ ეს ფული და ანუ ამ ნატრეიდი ფულიდან, ანუ ამ ხალხს ნატრეიდი ფულიდან Binance ენიჭება რაღაცა პროცენტი, თქვენს გენიჭებათ რაღაცა პროცენტი. ანუ ეხლა აქ რო დავაწვი ამას, აი დღეს არის ჩადების დღე, ხვალ უკვე გაუშვებენ დისტრიბუციაში, ანუ მოხმარებაში გაუშვებენ ამ ფულს და მე 08-დან, ანუ ზეგიდან უკვე დაიწყება ჩემთვის ინტერესის გამომუშავება, ნუ რაც არის ცოტა არის ხა 0.01, ანუ 1-2 ცენტამდე მაძლევს თითქმის ყოველ დღე, ანუ ეგეთი რაღაცა არის. ნუ ხა ცოტა არის ეს, იმიტომ რომ ამაზე 7%-ია, მაგრამ წარმოიდგინე ხა ეს რომ მთელი, ვაიმე, ეს რომ მთელი წელი ჩადო ხა აქ, ანუ გაუშვა და დატო უბრალოდ, აი ხა მე ხო 100 რამდენი მქონდა, 102 დოლარი, ხო 102 დოლარი და 13 ცენტი ხო მაქვს. აი ეს რო მოდი უცბად გამოვითვალოთ, ხო კალკულატორი მაქვს აქ, არ მაქვს კალკულატორი ესე, ხო აი კალკულატორი ხო, ნუ წელს არის 366 დღით, ხო ხო კი, კენი წელიწადია წელს და ეს გავამრავლოთ, სადა 0.0, რამდენს გვაძლევს და 0.00, ну кай 2-ზე გავამრავლოთ, ხო? უდრის რამდენს? ну 7 დოლარს და 32 ცენტს მოგცემს ეს, მაგრამ ანუ ეხლა გეტყვით ეს რითი არის უკეთესი რა. აი მაგალითად მე რომ მინახავს TBC ბანკში, TBC ბანკის აპებს და რაღაც ეგეთებში რომ იმას ჩადება შეიძლება, იქ გაძლევენ სადღაც 2% წელიწადში, ანუ მაგალითად 90, აი მე მაგებს კიდე ვისაუბრებ, იქეთ არის კიდე უფრო მაღალი სადღაც შეიძლება იყო. ეს უბრალოდ ჩაულებრივია მოხმარებაში, ფლექსიბელია, როცა გინდა გამოიღებ ამას და ანუ მაინც დაგერიცხება აი ეს თანხა ყოველ დღე, ანუ ესეთი რაღაცა არის. ხო და ანუ TBC ბანკებში და საქართველოს ბანკებში და რაღაც ეგეთებში რო ჩადოთ მაგების აპებში, იქ გაძლევთ აი მართლა ძალიან დაბალ პროცენტს, ზოგ ანუ რაღაცა დონის კარტა თუ არ გაქვს ზოგ იმაზე არ შეგიძლია და ანუ ეხლა მე იმას არ ვამბობ, რომ ეს ანუ ფინანსური ედვაისია, ეს უეჭველი უნდა გააკეთოთ, უბრალოდ ეს არის ჩემი აზრით, ჩემი პირადი აზრით, სუბიექტური აზრით, ნებისმიერ ქართულ ბანკზე წესით უკეთესი, რა, იმიტომ რომ ანუ დოლარში წელიწადში 7% არ მოგცემს კაცი შვილი რა, ანუ ეგეთი რაღაცა. აქ რო ჩადო, ანუ გაივლი იმეებს რა ქვია, ვერიფიკაციის წესებს, ანუ პირადობას გადაუღებ პორტალზე, დაცული ხარ აქ, იმეებს გააკეთებ რა ქვია, დაცვით ნორმებს აუწევ რაღაცა, ქიები შეიძლება გადმოიწერო მაგას, მე ტელეფონში იმეში უკეთეს გაჩვენებ და ანუ დაცული გექნება ფული და რო ჩადო, აი მაგალითად 1000 რო ჩადო, 1000 წესით მეც მოგცემს, ხო? დაიცდა ერთ წამის და არ ვიცი. აი მაგათ 50 რო ჩავდოთ, ეხლა აქ იგივეს მომცემს. დაჟე აი 0.009. ანუ რაც მეტი გაქვს ფული ჩადებული, მაც აი 1000 რო ჩავდოთ დაახლოებით, აი 1000, ну ამდენი არ მაქვს, მაგრამ აი მაძლევს 0.1 იმას რა ქვია. ანუ 10 ცენტს მაძლევს ყოველ დღე 1000 თუ ჩავდე. აი 10000 ნახოთ.
10000-ზე 35000. ანუ ხო ხვდებით უკვე რა ხდება რა. ანუ რაც უფრო მეც ჩადებ, მით უფრო მეც გაძლევს და ანუ ესე ფულის დაგროვება ნელ-ნელა, მაგრამ სტაბილურად შეიძლება. ანუ თუ გაქვთ ესეთი ფული, რომ ანუ რჩევა არ არის, ანუ უბრალოდ გაჩემთ როგორი გზას არის, უბრალოდ თუ გაქვთ ფული, ეს რომ შეიტანოთ აქ და დააბანდოთ, ჩემი აზრით კარგი იქნება, იმიტომ რომ ანუ თქვენთვის გამო პროფიტი რა, ანუ რავი, როგორც გინდათ. Ну ხო, ეს ერთი გზა არის. აქ კიდე სხვადასხვა კოინები ზედაბეთ შეგიძლიათ, მაგრამ თუ აქ გინდათ მაინდა მაინც რომ შეინახოთ, ანუ სტაბილურად გამოიმუშავოთ ესე ფული, მე პირად გიჩერდით, რომ აი რომელიც ანუ 1 დოლარს მიყვება, მაგალითად USD და USDT, ანუ Tether-ი და Binance coin-ი, ანუ Binance USDT coin-ი უფრო სწორად, იმიტომ რომ Binance სხვა coin-იც აქვს, BNB ქვია იმას. ანუ ეს 1 დოლარიანები ჩავშთ, იმიტომ რომ მაგალითად აი Axis-ი რო არის, ეს ამთვის დასაწყისში იყო 120-ზე თუ რაღაც, ანუ 100 დოლარს უდრედა ერთი აქციი და ეხა იყო ძალიან ჩამოვარდნა, დღეს აიწია 12% და 63 უდრის ეხა რა. ანუ ხო ასე განახევრდა ყველაფერი, ანუ კრიპტომ დაქრეშა ცოტა ხანი, მაგრამ არა უშავს რა. ანუ თუ გინდათ რომ ცოტა სიცხე თამაშოთ, მაგრამ მე საბოლოოდ შეიძლება ყველა კრიპტომ აიწიოს მაინც, იმიტომ რომ ყველა თითქმის ბიტკოინს მიყვება და ბიტკოინმა თუ აიწია მე ყველა აიწევს, იასნია. შეგიძლიათ აქციში ჩადოთ, აი 0.6%, ანუ KX-ში 12%, ანუ KX-ი ადრე მქონდა ღირდა 20 დოლარი, მე 20 დოლარზე ვიყიდე და განახევრდა და რაღაცა ეხა 8 დოლარზე არის. ანუ ეს ძალიან ჩამოვარდა. ანუ ეს რისკი არსებობს, მაგრამ შეგიძლიათ რომ აი USDC coin-ი, ანუ საუბრობ ზეგან ესეც ის არის, რა ქვია, მაგრამ აქ 1.2%, აი Binance coin-ზე და USDC-ზე ყველაზე კარგი ესენი პროცენტები, ხო? აი ეს ანუ თქვენ თვითონ შედით, დააკვირდით, რომელი გინდათ, რატო გინდათ რაღაც ესეთები და მე შეგიძლიათ რომ თქვენთვის საუკეთესო აირჩიოთ. ანუ მაგალითად ბიტკოინი თუ გინდათ, ნუ ბიტკოინისთვის ცოტა უკეთესი არის ცელსიუსი, ეგეთი API არის, შეიტან და ყოველ კვირა გიხდით, მე მგონი 7-8%-ზე ზუსტად აღარ მახსოვს რამდენი არის, ეხა ადრე ვინახავდი, ეხა აღარ მაქვს და მაგიტო დამავიწარე ზუსტად რამდენი, მაგრამ მე მგონი იჯობია, მაგრამ ესეც ანუ დაცულია და კარგი არის. 5% წლიურად ბიტკოინზე ძალიან მაგარი, მაგარი თუ გინდათ ესე ფული პროსე ჩადოთ და საქართველოს ბანკებზე უკეთესი ის გქონდეთ, რა ქვია, გამომუშავება ყოველწლიურად, კარგი გზა არის ეს, მე პირადად გირჩევდით. ანუ ეს არ არის მე რომ ვიღაცამ არ მიჩილოს რაღაცა, ანუ პირდაპირ შევარება, ეს აუცილებლად მოგაკეთეთ, მაგრამ ანუ გზა არის, უბრალოდ გაჩვენებთ რა და ჩემი ასე ანუ როგორც მეგობრებს შემიძლია გირჩიოთ. BNB Vault-ი, BNB Vault-ს კაი რაღაცა არის, ახლა გეტყვით ზუსტად არის, მაშინ ცოტა ხანი მედომე. მოკლედ რა ხდება. როდესაც Binance-ი, ანუ ამ კარში BNB რა არის, მოკლედ აგებს BNB არის ამ Binance-ის coin-ი, რომელმაც დადო სასწაულის დადები. აი მაგალითად მოიცა ხა უცბად შევალ ტელეფონის API-დან და გაჩვენებთ კირკეტყვით უცბად რა იყო. ამ წლის დასაწყისში BNB იყო 68 დოლარს და შე მახსოვს უფრო ნაკლებიც იყო. მე გავარდა და ყველაზე პიკი დადო 666 დოლარზე ავიდა, 66 დოლარზე ავიდა. ანუ 60, ანუ 100x-ი დადო თითქმის რა. მე ჩამოვარდა ცოტა და ეხა არის 417-ზე, მაგრამ ანუ იზრდება სულ რა. ანუ ბიტკოინს გაასწროდა და მე მგონი ეთერიუმსაც დაჯობა ისეთი რაღაცა იყო და ანუ BNB Vault-ი როგორი რაღაცა Binance-ზე ან trade-ებში და რაღაცეებში იყენებენ ძირითადად BNB-ს, იმიტომ რომ დაბალი პროცენტები არის trade-ებზე Binance coin-ზე, Binance app-ზე თვითონ რა, ანუ აქ. იმიტომ რომ თავიანთ apps იყენებენ რაღაცეებში და აი აქ ეხა რო ჩააგდოთ, ანუ stake რო ჩააგდოთ, მე BNB მაქვს. ანუ იმდენი 0.07, მაგრამ BNB სხვაგან მაქვს დადებული, მე გეტყვით რა. ანუ coin-ები რო ემატება, ანუ launch pool-ში, ანუ ზოგადად რაღაცა იმაშიდებთ, ოფში აქ ხიდებთ, ესე რა თქვა, თუ ის ტექსტ ყველას ნიშნავს, ანუ არ მახსოვდება ეხა მაგის ქართულში სიტყვისი. ანუ ეგეთ რაღაცაში აი აქ ჩააგდებთ, კი ბატონო ჩააგდებთ და მე ანუ აქ როგორი რაღაცა ახალი coin-ები რო ემატება, მაგასაც გაძლევთ ცოტა რაოდენობით, გაჩნდნენ ეხა რამდენი შეიძლება 10000 BNB-ს თუ ჩადებთ აქ, მაშინ რა თქმა უნდა ბევრი რევარდი იქნება. BNB-საც გაძლევთ აი ამდენს, მე მგონი ყოველ დღე, კი ყოველ დღე მე მგონი ამდენს გაძლევთ. აი აქ აწერია estimated, ისე რა ქვია, distribution, ამ ნახო distribution history, ხო? მე რამდენს მაძლევ და მაშინ რომ ქონა ჩადებული, მოიცადე. მედი ბალე რა, ხო. Come on. ხო. აი დაახლოებით მაძლევ და აი ამდენს, ხო? ანუ სხვადასხვა დროს სხვადასხვა ქონა ჩადებული. არა ეს აქსისია, ხო? აი ეს. არა ეს locked staking არის, დაიცადე. გადავიდეთ locked staking-ს. ეხინეს კაი რაღაცაა, ეხა მაქვს როგორ ჩადებული. ნუ კაი აქ არ მიჩვენებს როგორ ჩანს, მაგრამ არა უშვებს, ანუ BNB
ხო, აი ესეთი რაღაცა არის, ნახეთ. BNB იმ BNB Vault-იდან როცა გამოიმუშავებთ ამ პატარა coin-ებს, შეიძლება მოგცეთ რაღაცა 0, რაღაცა 60 ცენტი სან რაღაც და მე ესეთ რაღაც შეგიძლიათ რომ გადაიტანოთ, გადააკეთოთ ეს აი მაგალითად აქ რომ მომცა 0,017, 0,19 და რომ მომცა, მაშინ დალარნიარი coin-ი, ეხაც ქონდა მაგით პროფიტი გავაკეთე. ეს coin შეგიძლია BNB-ში გადაიტანოთ, რაც ძალიან მაგარი არის, მე თუ შემეკითხები. კარგი, ნუ ეს BNB Vault-ი კარგი არის, როგორც გავიგეთ, ანუ ახალ coin-ებს ვიღებთ აქედან და მე პლუსთან თვითონ BNB-ს გვემატება რაღაც რაოდენობის, რაც ძალიან კარგია. მოდი გადავიდეთ ახლა savings-ს ნახეთ BNB Vault-ს, ნახეთ liquidity farming-ი, ანუ ესენი არ ვიცი კარგად რა არის. ანუ პროსტად ეს არ ვიცი რა არის კარგად და არ ვიყენებ და ეტყობა რომ ნახე თავის როზე არ მომეწონა და ვიცი და არ მახსოვს რა არის. ამას არ ვიყენებ, ეს აი აქ და აი აქ თუ აქ გინდა ის რა ქვია მაინერი უნდა შეუერთო როგორც ვიცი რა შენ კომპიუტერს და თან ამაინებ და ნახე როგორ რაღაცა Binance Pool იმიტომ ქვია რომ ანუ შენ ამაინებ და კიდე ანუ რამდენიმე 1000 ადამიანი ამაინებს და იქნება რაღაცა ანუ ოფშია კიდე ფული რასაც ფულ ანუ აი ეს ფული ანუ შე აგროვებ ფულს მე იქნება ინაწილებ ანუ რაღაცა პროცენტი გერიცხება შენ და ანუ მაგით შოულობს ხალხი ფულს იდეაში ანუ ლანჩპად არ ვიცი რა არის ნემდვილში რო გითხებთ რა ხო ანუ ეს არ ვიცი ამაზე თუ გინდათ მე კომენტარებში დაწერეთ და მოვიძიებთ და გავაკეთე ვიდეოს რა ვიცი არ ვიცი ნუ staking არის ალბათ ყველაზე მეტად რასაც ვიყენებ მე ეხა გაჩვენებთ რა ხდება მოკლედ აი აქ არის ძალიან ბევრი coin-ი თითქმის ყველაფერი მეყოს ეს რასაც ნახავთ და ნახეთ არის აი 30 ანუ იმენა ანაბრები რაც არის რა ეგ არის აი 30 დღით ჩადებთ მაგალითად send coins რამდენიც არ ვიცი რამდენი იღირს send coin-ი აი ერთი ცალი send-ი უნდა გქონდეთ ამას ხა ტელეფონის აპში ნახო უცბად რამდენი არის send coin-ი არის $4.55 ანუ ეს რო ჩადოთ ერთი ცალი მაგალითად აი ნახე ამებით იწევს უფრო მაგალითად ანუ აი 90 დღე ამოყიდული როგორ ჩანს იმიტომ რომ ნახეთ 14% აძლევდი და 14% ხან ნუ რა თქმა უნდა ბევრი არის 90 დღე ჩალდეს ვიღაცაა მეტყვი და აი ნახეთ ამოყიდული არის ამას ვეღარ ჩადებ აქ 60 დღე 60 დღეში 10% გაძლევს და stake შეიძლება ანუ ხა ეს 10% რა არის იმენა 10% კი არ გაძლევთ მაგალითად აი 60 დღიანზე ხო მოგცემთ ხა 10% კიდე ანუ 60 დღე ხო არის ანუ ერთი წლის რაღაცა პერიოდი ხო ანუ ორი თვე არის ხო 12 თვე არის 1/6 არის კიდე ანუ 1/6 ხო შეადგენთ მე 1/6 მოგცემთ მთელი წლის განმავლობაში 10% მოეცა იმ 1/6 იმ ორ თვეში რამდენსაც მოგცემდათ ანუ მაგდენს რა ანუ ხომ მიხვდეთ ეს 6 ჯერ კი არა ხო 6 ჯერ რო ჩავდოთ 60 დღით მოიცა კაცო 1/6 კი არის. ანუ რამდენიც არის ხო რა მნიშვნელობა აქვს ეხლა ამერი მათემატიკა უცხო მაგრამ აი კიდე არასდროს არ ვიყავი ძლიერი მათემატიკაში. რო იმასნათ რა ქვია რო ჩადოთ მთელი წლის განმავლობაში 60 დღიანებში მე უკვე მიიღებთ 10% რა. ანუ ხომ მიხვდით რა რასაც ვამბობ. აი იგივე არის დაახლოებით და ქვემოთაც. აი მაგალითად ეს кейკი იყო ხოლმე 35%-ზე მქონდა ჩადებული თავის დროზე და მე დაიწია და მე გამოვიტანე რა, იმიტომ რომ გაფუჭდა ეს coin, მაგრამ ანუ ეს რისკი არის უეჭველი, რომ შეიძლება coin-მა ძალიან დაიწიოს, მაგრამ არა აქვს. აი axis-იც მქონდა ხოლმე, აი 75%-ში მედო ერთხელ მახსოვს, აი აქ 80 რაღაც არის, აქ 100 რაღაც, ანუ ხედავთ, რომ ანუ კარგი ინვესტიცია არის ეს. მე თუ მკითხავთ, ოღონ ანუ აქ stable coin-ები, ანუ 1 დოლარზე რომელიც მინდის, ეგეთ coin-ები მეგონი არ არის საერთოდ. აი მაგალითად აი ეგ მიდევს 60 დღიანში მიდევს BNB მე პირადად 6.53%-ს ვიღებ, მე გაჩვენებთ სადაც არის და როგორც არის. აი კიდე ჩამოყვევით აქ უამრავი coin-ი რომელიც ხაემატება და ასე შემდეგ რა. აი პალკადოტიც აქ არის 16% გაიაბდოთ. კი ბატონო. აი 1 ინჩი, ესეც საკმაოდ ნორმალური coin-ი არის, შედარებით სტაბილური ვიდრე დანარჩენები რატომღაც. ტრონიც ჰქონდა ერთ პერიოდში, ტრონმა საკაიფო ფიჩალი ჩაწელს. ანუ 10x და მე მგონი თუ რაღაცა. და რავი, არის კიდე აქ coin-ები, თუ მოგეწონთ, აი 10%-ზე ეს რა ეს რა coin-ი არ ვიცი, cos, ანუ წარმოგდინე არ მაქვს და ანუ აქ ბევრი coin-ია რა. ეს შეგიძლიათ ესეთნათ აყვეთ. მე მგონი ამის დასერჩვა შეიძლება, ზოგადად რამდენი
კი რომელი კოინია ხო აი ERN-ში გადადიხართ და აი staking-ში არის ეს ხო და აი აქ ეგლად მოძებნ მაგალითად doge არის აქ doge აქვთ კოინი doge coin არა აქვთ BTC ბიტკოინს არა აქვთ მაგრამ ანუ როგორ რაღაცა ისე ეს იცვლება ხშირად რა და აი მაგალითად ხა ამოყიდულ რო აწერია მას ერთ თვეში კი არა რამდენიმე დღეში მოხვიდა აღარ იყოს ამოყიდული ანუ RST-ები და მე კიდე შეგიძლია თავიდან ჩადდება რა რაც ძალიან მაგარი არის დარა აქვთ დარ კოინი დალარნი აი კი დალარნიაზე აქვთ 30-დღიანი 7.90 აი მე რამდენი 9% რაც ფენიერია ერთი დარ ღირს წეღან იწევდა მე მგონი მაგით პროფიტი გავაკეთე გეთქვით ხო ზუსტად რა ღირს ერთი დარ არის 1.3 კარდანოს გავას 8-ზე ხარ დალარნი მგავას რო კარდანოს კარდანო ის არის აი კოინი არის მოკლედ რა. აბა რა ადაქვია კარდანოს. აი ეგ არის? კი, აი 7.75, 8 და 10%. რაც კარდანოსთვის კაი არის მართლა რა, ანუ კაი ესენი არის. მოკლედ ხო ესენი არის, კიდე აქ არის dual investment-ი, რომელიც კარგად არც ვიცი რა არის და არც მომწონს, დიდი სიმართლე გითხრათ და auto investment-ი არის როგორი რაღაც, იცი? აი მაგალითად ხალხს არ უნდა, ანუ ხალხს ეშინია ხოლმე ხანდახან, რომ აი მაგათად კოინი რო დაიწევს, ეგრევე გამოვაქვს ხოლმე რა, ანუ არ ელოდებიან რომ საწყის ანაზე დაბრუნდეს, რა ქვია. საწყის რაოდენობაზე, კი რა, საწყის ფასზე დაბრუნდეს. ეს ისეთი რაღაცაა, რომ ანუ creative plan, აქ ჩადებ რო SPNB მინდა რომ ჩავდო რაღაცა, მოიცე როგორ არის recurring cycle. ხო, ანუ კარტს არ ვიცი რა ხდება აქ, მაგრამ ანუ ეგეთი რაღაცაა, რომ რაღაცა პერიოდი ჩადებ, მაგალითად აი 3 თვე, 3 months ჩადებ და მინუსებში მიდის, ხო და 3 თვე ჩადებ მაგალითად აი ბიტკოინს 1 წელი ჩადებ რაღაცა ესე იზენ და იმას დაწერს, რომ ანუ აქედან ვეღარ ამოიღებ რაღაც პერიოდი, ანუ როცა მაღალზე იქნება რა დაახლოებით 2-3 წლის მერე, რაც უეჭველი იქნება, იმიტომ რომ ბიტკოინი, ანუ ეხა გარანტირებული თქმა უნდა ვერ გეტყვი, მაგრამ ბიტკოინი მიფრინავს და მიფრინავს, რასაც ქვია, გამოშვებიდან ავიდა რაღაცა ადრე 0.000 რაღაცა 2 თეთრი და ცენტი და ეხა ღირს, ეხა წელს ღირს და ყველაზე მეტი დადო 79000-მდე ავიდა, ხო? ასე რომ ანუ ვისაც ეშინიათ ხალხს და ანუ ვერ უძლებენ ამ გრძნობას რომ ჩამოვიდა და ვაიმე რამე შეიძლება ხა გამოვიტან და მე რაღაც აღარ შევიტან არასდროს აი ეს არის ეგეთი ხალხისთვის ზედ გამოჭრილი რა ეს auto investment-ი თუ გაინტერესებს ხა მე არ ვიცი თუ რა ხდება მაგრამ დარწმუნებული ვარ ვიღაცა იქნება ინგლისურ სეგმენტზე ვისაც გაშიფრულია ყველაფერი აქ აბსოლუტურად თუ დაგაინტერესებთ შეგიძლიათ იქ ნახოთ რა მე კიდია ეს დიდოთ რა არ მაინტერესებს ნუ კარგი რაღაცები კიდე რა არის გეტყვით ტრეიდები შეიძლება აქ მე ამას არ ვაკეთებ იმიტომ რომ კარგად არ ვიცი ტრეიდები და დამწყების დონეზეც არ ვარ იდეაში ან 1-2 ჯერ რაღაცა ფაქტიურად კაზინოსა ვითარე და არ მინდა ეს რო ვითამაშო დიდოთ რო გითხრათ სიმართლე აი კლასიკში გადახვალთ და ანუ ტრეიდი თუ იცით აი აქ არის აი კაისა ტრეიდო და ის ანუ დაბალ ფასებზე არის რა ანუ საკმაოდ დაბალ პროცენტებში იმას იზამს და აი ამ ტრეიდებს მქონდა საუბარი თუ მინდათ რომ აქ ბევრი ის არ წაიღოს პროცენტები ჩემი იმის ლინკით რომ დარეგისტრირდებით ფასდაკლებები არის რაღაცეებს კიდე და რაც კაი არის რა. კაროჩე, კაი, ახლა გადავიდეთ wallet-ში. რომ თუ ჩადებთ მაგალითად იმაში რა ქვია აი აქ რო იყო ნახოთ მოდი staking ხო locked staking ანუ 30 დღე გავაჩერეთ მაგალითად რაღაცა და აი აქ უნდა ეს აი wallet-ში შეხვალთ ანუ overview ეს არის რაც სადაც ყველაფერი გაქვთ ჩემო ხო earn ხო ანუ გამომუშავება მე დავიღალე აი staking-ში გადახვალთ ანუ ეს savings არის აი ახლა აქ არ მაქვს არაფერი შედებული savings აი BNB მაქვს ჩადებული. ხო აი BNB მინდა საკაროჩი 60 დღით, ანუ 6.5%-ზე და 32 დღე და როდესაც ის იქნება, რა ქვია, მივა 60 დღემდე, მან მორჩება რევარდების მოცემას და რაღაცა ფულს მომცემს და მე გავჩერდებ კაროჩი ესეთი რაღაცა არის. მე ხა რა ხდება რა. აქ კიდე მარტივი რაღაცები როგორ აგიხსნათ. Overview, გადავით overview-ში. თუმცა რომელიმე სხვა აპლიკაციიდან რამედან გადმოყვანა აქ პულის, აი მაგალითად იმაში რა ქვია, ჰანიგენის ვიდეოშიც გაჩვენეთ ეს, ხო? აი დეპოზიტს დააწევით, კრიპტო დეპოზიტი და აი აქ აირჩევთ მე რომელი ჩეინიდან გინდა. აი მაგალითად
მე ხა თუ მინდა BNB-ს გადმოტანა ხო მაშ ხობი გოინ გამოვიტანეთ coin-ს ავიჩიოთ BNB-ს network უნდა ერჩიოთ BNB-ს chain-ი ხო აქ ამოვიდეთ რომ მაგალითად მე BNB არ საიდან არ გამომიტანე აქ აკვირდებ პირდაპირ იმიტომ რომ კარგი სენიერი რა ქვია ფასები არის get address both addresses and memo are required please enter both memo and addresses data which are required to deposit BNB in your Binance account ხო ანუ ეს დამიწერე რომ ეს ლინკიც არის საჭირო და მემოც საჭირო არისო მე ანუ სადღაც საიდანაც აგზავნით ალბათ არ ვიცი ჩაწერთ ამ ეპს რომ აი ეს ამ ლინკზე გამომიგზავნეთ და ამ მემოზე გამომიგზავნეთ და ე იქნება გადმოყრის ეგრევე გადმოიტანს იმპულს რაც არის ჩარიცხული ერერსი ჩარიცხოთს გინდათ აქ და ანუ ძალიან მარტივი არის კიდე რაღაცები შეიძლება იყოს რომ აი აქ აი ამ ადგილზე მაგალითად შეიძლება რაღაცა ქვესტები მოგცეთ რომ რაღაც გააკეთეთ და ამდენად რაღაცა დოჯკოინს მოგცენ და რაღაც ეგეთი კაროჩე და ანუ თუ გინდათ მაგებსაც მიაქციეთ ხოლმე ყურადღება ხო რა ნუ აქ პირდაპირ კარდან ყიდო ძალიან ადვილად წერან გაჩვენეთ ანუ აქ შეიტანთ თქვენი კარდი რაო საკრიპტო დავანებოთ თავი აი მაგალითად მე ევროთი ვიყიდებ ხოლმე რავი რატომაც არა აქ შეიძლება ნუ ქართული ფული არის მაინდამაინც მაგრამ ლარი არის თუ არჩენ ყველაფერი ვიპოვე აბსოლუტურად რა დოლარი ევრო რაღაცა რუპია და რაღაცეებიც იყო დაბლა მაგალითად ევრო მაგალითად აი ხო ანუ ეს ნახე როგორ რაღაცა ევროთი რატო ვიყიდებ ეს გამახსენდა ისა USD ხო USD ხო აი USD მინიმალური USD-ის ყიდვა იყო ხოლმე ადრე 25 რა და მე ხა ცოტას რიცხავ ხოლმე რა და ამიტომ აა მოსადე ნახოთ. აი ნახე ავსტრალიურ დოლარზე გადავცვალე და 25 არის ხო ანუ ხო. ხო ანუ რა ცოტა აი ევროზე გადავიტანე ხა 15 ევრო არის მინიმუმი ჩარიცხვის აი მაგალითად ბიტკოინის ყიდვა გინდა ხო? ჩავწეროთ აქ რაღაც 40 მერავი რაღაცა და continue და ანუ ამოვაგდებს თქვენ კარტს ახლა მე ჩემი კარტის იმას დავბლარავ რა თქმა უნდა ამას არ გამოგიჩენთ ახლა 40 ევრო არა მაქვს ნამდვილად რომ ვიყიდო კარტაზე ცოტა მაქვს რაღაც 20 ლარი მაქვს რაღაც დარჩენილი მაგრამ ესე არის ხო ანუ ამას გაყვებით აი ამას გაყვებით და მე აქ ჩაწერთ თქვენი კარტის იმას რა ქვია მთლიან ნომერს აქ ჩაწერთ მე თქვენი კარტი უკან მხარეს დაწერა 3-იანი რო არ მე მგონი მაგას და ხო გაუშვებ და კონფერმს მიცემთ და მე ცოტა ფის წაიღებს მაგრამ თუ ჩემი ლინკი დარეგისტრირდებით უფრო ნაკლებ ფის წაიღებს ვიდრე უნდა იმასაც რა ქვია მაგალითად ხომ მე აქ 1.000 რაღაცა რამდენი წერა და იცოდე დეკარდ დეპოზიტში შევიდეთ აქ ჩემთან არის 1.8 იქ უფრო ნაკლები ფი იქნება რა ანუ ეს ის ხო მოკლედ სულ ეს არის კომპიუტერის ვერსიისთვის მეგობრებო. ეხლა წავალ ტელეფონის ვერსიას გაჩვენებთ, რაც ანუ ძალიან მაგარია და თუ დაამოღამ ტელეფონის ვერსიას, აქ შემოსულ საერთოდ დაგჭირებათ იმას დესკტოპზე და რავი. ეხავე გადავალ შემდეგ იმაზე, მაგრამ მინდა რომ შეგახსენოთ რომ არხი გამოიწეროთ და ლაიქოთ ვიდეო და რავი, თუ გინდათ რომ გავაგზავნო ესეთი ვიდეოების გადაღება, ხო დამჭირეთ ხარ ესე ვთქვათ, რაც აქამდე არ შეგშლიათ, იმიტომ რომ 200 ათ გამომწერს აუცილებლად გუშინ ღამე. დიდი მადლობა ამისთვის. მოდი ხა ტელეფონის ვერსიას განახლე. აი ვაგზავნოთ მეგობრებო ვიდეოს გადაღებას. აი ესე გამოიყურება Binance-ი. აი აქ შეხვალთ და მე ხა fingerprint-ი მაქვს დაყენებული, რომელსაც მე გეტყვით როგორ უნდა ხნათ. აი დავაწებით, აი გადამიყვანა უცბად. აი ეს ძალიან კაი რისთვის არის, რომ ანუ mini ვერსია გაქვთ ფაქტიურად. აი რასაც უნდა რაც გინდათ ახვალთ ჩახვალთ, აი აქ დააწებით, მაგალითად ხა მე მინდა რომ რომელია Bitcoin-ი, ხო? BTC Bitcoin-ი ნახო. აი ბიტკოინი ამოვაგდო 41 ღირს ამაზე აი მაგალითად ეს კოინი მინდა გადახვალ აი ამას დააწები და სუგექნება შენახული აი ამ სექციაში და ის გადავიდეთ აი ამ სექციაში სტარი სადაც აწერია და მაგალითად ამას დააგვირდები რომ მინდა რომ ანალიტიკა გავაკეთო ამის ხო და აი ნახე სულ დააგვირდები რამდენზე არის რამდენზე იყო და რამდენზე ჩამოვიდა რაღაც ეგეთები თუ არ გინდათ აი ისე ამას დააწებით და ამოვაგდებთ ამ რჩეული მეებიდან მე ხა დამატებული მაქვს რაც ანუ მქონია აქამდე და რასაც ვაკვირდები და რაც შეიძლება რომ კარგად გაისრულოს და აი საიდანაც პროფიტი გავაკეთო. დღეს მაგალითად გავაკეთე პროფიტი გალადან, აი 20 სადღაც მოიცადე სურათებში ნახო ერთ სამი.
ხო, აი გალავიყიდე გუშინ 29-ზე, ნახეთ 53%-ზე გავარდა, ანუ ყველაზე ხალხი რა ხელზე ხელთან ხა შემეძლო რომ თავი ან შემეძლო გამომუშავებინო რომ თავიდან ჩამეგდო მასში, იყო 29-ზე და აი დაარმე ვარ, ნახეთ თქვენოთ აი და მაინერს უდალარნიერო აწერი იყო 0.88-ზე, ხო? და როცა გამოვიტანე ამ ვიდეოსთვის, ის გალა იყო 33-ზე და დალარნია იყო, ვა, დალარნია გაუწევია კი, დალარნია იყო იმას 94-ზე თუ რაღაც დაიცადე, დალარნია იყო 98-ზე, ხო? და ეს იყო 33-ზე, ეს არის როცა გამოვიტანე უკვე რა, ანუ მაგის სკრინშოტი 15 და 29 თუ 26 ხარი 15 და 23. კონ 6 თებერვალსო წეღა რა ან დილს რაღაც რა მე მისათვის წინ გამომშავე ეს ფული და პროფიჩი გავედი ესე რომ თქვათ რა რაც კარგი კარგი საშუალება არის ანუ ესე რომ თუ გაგიმართლებთ უფრო სწორად რა ანუ ჩააგეთ რაღაცა შეც დაიწეს და მე როცა თუ გავარდება იმითი ახვალთ ნუ ეს არის ვოლეთი აი გაჩვენ რამდენი გაქვთ აი ეს ბასტიდიში გადავიტანე ხა და $102-ზე ვარ, სადაც 90 დოლარიდან ავედი $102-ზე, ანუ $10-ზე ცოტა მეტი პროფიტი გავაკეთე მაგ ორ შადებით, ორ კოინ შადებით და მე აი ეს არის უკვე გაჩვენებს რაც გერიცხებათ იმებით, რა ქვია, flexible account-ებიდან, ხო? აი ხა უცბად გამოვიწვი აქ, აი 0 მთელი, ამარა ეს BNB-ს მაძლევს, ესე ვერ გავიგებ, ხო? კაი, არა, 0 მთელი 0002-ს რო გაძლევთ ყოველ დღე, ესენი გროვდება, გროვდება და ეს არის 60 დღის ის რა. და თუ ისე მოახერხებთ, რომ 90 დღის იმებს ჩადოთ, რომელიც უფრო მეტ პროცენტს მოგცემთ და მე ეს გადაწელოთ 1 წელზე ან 2 წელზე, ანუ გაჩვენე რამდენი ხანი ჩადებთ და რამდენი ხანი გინდათ, რომ დააბანდოთ ფული ან ესე ვთქვათ, მე რა თქმა უნდა უფრო მეტი იქნება შემოსავალი, ხო? კი ბატონო, ნუ ეხა აქ მიხვდით ალბათ რა ხდება, მოდი გადავიდეთ ცოტა მეებში, რა ქვია, რთულ რაღაც სიტუაციებში, security SN დააყენეთ უეჭველი. მე ეხა ერთი არა მაქვს Binance Google Authenticator უნდა გავიარო უეჭველი რა, მე გადავწერო და რაღაცა. SMS authorization და email authorization გააკეთეთ უეჭველი, touch ID-ს გააკეთეთ, ამ ისა თითზანაბეჭდით რომ შევიდეს და ადვილი იქნება. ნუ Google-ით იმის რა ქვია, email-ით გავლა, ალბათ ყველა მიცით როგორ ხდება, SMS-ით, ნუ ტელეფონზე მოგივეთ და ეგ არის, ნუ ეს security-ი ცოტა ვერ გავიგე რა ხდება და Binance-ის და Google-ის authenticator-ი უნდა გავაკეთო მეც აუცილებლად. ნუ აი my gifts აქ თუ მე რაღაცა დაგიგიფთოთ, რა ვიცი, არ ვიცი. Referral ID, ნუ აი ეს იქნება ჩემი referral ID იმაში აღწერაში და პირდაპირ რომ დააწყებით გადაგიყვანთ Binance-ის იმაზე. ანუ ეს იქნება referring referral ID, ორივე დაკოპირებული იქნება და ჩაგდებული იმაში და დისკაუნტებს გაძლევთ, ანუ ფასდაკლებებს გაძლევთ რაღაც ტრეიდებს და რაღაცებს გარჩ. კაი, task center-ი, ანუ სადაც მოგივათ რაღაც ტასკები და ამას როცა დააწყებით იმას სიზონს, აი მაგალითად მე ხა expire დაწერია, იმიტომ რომ არ ვიცოდი ესენი თუ არსებობდა, საერთოდ როცა დავრეგისტრირდი. ანუ ამებს გაკეთება აღარ შემიძლია. By at least $50 worth of crypto. ანუ არ ვიცი ხა ეს თუ სწორი არის, რაც აქ აწერია $500-ო. ხო, ანუ შეიძლებოდა რომ $500 მოეცა? არ ვიცი, არ ვიცი ნაუდ. კარგი, ანუ ეხლა ეს გაჩვენეთ ძირითადები რაც არის აქ, ხო? ხო, ანუ ეს გამოხალთ აი აქ რაღაცა. აქ ნაით მოდი შეგიძლიათ ჩართოთ. Ну, ერთი რაც გამომრჩა ისაა, რომ რა ქვია მას, კაცო, support-ი ყავთ ძალიან მაგარი, ანუ მიწერთ და დაახლოებით რაღაც 10-15 წამში იმაშვებიან, ანუ დააწევთ რაღაც ეს მინდა და უცბად გადახვალთ და ანუ ადამიანი გესაუბრებათ, მე ნამდვილი ადამიანი, ბოტები და ისინი არა ყავთ, მე მგონი, ნუ ხა აი ეს კი ყავთ, მას გამოგიძახეთ, მაგალითად unsold და აი მე შეგიძლიათ აქედა რომ პირდაპირ გახვიდეთ, თუ რამე პრობლემები გექნება დაუკავშირდეთ ნამდვილ ადამიანს და მე ისინი დაგეხმარებიან, რა თქმა უნდა. მე
აი აქ აწერია Binance Lite, ხო? ანუ ეხა ეს რაზეც ავარ ჩვენ. ეს არის Binance Lite, ანუ უბრალოდ გვიჩვენებს რა ღირს, აი აქ უცბად wallet-ი რამდენი გვაქვს wallet-ში და რამდენი დაკავებული ხო, მაგას არ გვიჩვენებს, მაგრამ მაგას გაჩვენეთ აი აქედან. Binance დააწყებით, Binance Lite დააწყებით და გადავალთ Binance Pro-ში, ხო? აი ნახეთ, Binance Pro. ეს Binance Pro არის რაც კომპიუტერზე არის, ანუ რაც desktop ვერსიაზე არის, იმისი ტელეფონის ვერსია. პროსტად ანუ პატარა და მიჭეჭყილი არის და შეიძლება ბევრს არ მოეწონოს რო შეხედავს. ანუ აი მარკეტი აქ არის, ანუ რა ღირს და რაღაცეები, ტრეიდები აქ შეგიძლიათ, რაც საკმაოდ ადვილი არის ჩემი აზრით, თუ დაამუღამთ ამ ტრეიდებს თუ გინდათ რა. მე არ მიყვარს ამ მის ტრეიდობა, მაგრამ თუ იქნება ესენი რომ უეჭველი უნდა იტრეიდო და თხოვა ჩვენ რაღაცეები და ლაიქები თუ იქნება ამ ვიდეოზე, მე შეიძლება ტრეიდობაც დავიწყოთ თქვენს, ანუ გადავიღო მაგაზე ვიდეო და გასწავლოთ როგორ შეიძლება ტრეიდი Binance-ზე, ასე ადვილად სპოტ ტრეიდინგი რაც არის. features trading is არ ვიცი მართლა რა არის, მოდი ხა ამას არ შევეხები, ანუ ვერ მოგატყვეთ, უბრალოდ წარმოგიდგენთ რა მაქვს რა არის, რითი განსხვავდება ჩვეულებრივი ტრეიდისგან. და აი ეს არის ესე რა ქვია, საფული, ხო? ნუ აი მოდი ბარემ გაჩვენებს რამდენიც მაქვს ეხლა, ესე რა ქვია, ხო, ხო, აი აქ არის ERN-ი, ანუ რამდენსაც გაძლევთ ის გიჩვენებთ აქ და ეხა აქ როგორ შეიძლება, აი home-ში გადახვალთ, more-ს დააწვევით და აი და აი აქ არის რა, ის staking-ი აქ თქვა, აქ Binance NFT, savings-ი და ასე შემდეგ. აი დააწვევით ERN-ს. აი აქ ზუსტად ისეთი პროცენტები არის, ბიტკოინზე 5% აქ არის აი savings. მე გადავიდეთ savings-ებში, ხო? რა? ანუ აქ იჩვენებს რა როგორ უნდა ჩადო და შემდეგ. აი BNB-ზე 7 და ეს რაღაცები, აი locked savings როც არის, რამდენი დღე უნდა ჩადო რაღაცები, აი აქ გაქვთ ეგენი, ოღონ აქ გაჩნიესაც შეხვალთ. აქ flexible-დან თუ შეხვალთ ბლოკჩი აქ ცოტა სხვა პროცენტები არის. და ნახეთ კიდე სხვა ვარიანტიც არსებობს, მე ისე გავიდეთ უკან. აი ეს თუ გადმოხვალთ გვერდზე და მე ისე სად არის გასა? savings აქ უნდა იყოს. აი staking, ხო, მე მგონი ეს არის. ხო, აი staking-ში თუ შეხვალთ, აი აქ არის უკვე ის მთავარი ანუ 30-იანები და რაღაცები, რაც იყო კომპიუტერშიაც გაჩვენეთ რა. რაც ანუ ადვილია. მოკლედ ეხა თავი დრო გავიდოთ უცბად. აი აქ ხართ, more-ს დააწვევით. თუ გინდათ რომ ანუ უცბად რაღაც ყოველდღიურად რომ იმასნათ პატარ-პატარა ფული გაკეთოთ და თუ staking-ში რომელიც არის ეგეთ coin-ების და შენახვა გინდათ, ERN-ს დააწვევით და იქ ჩადებთ და თუ არ და staking-ში ანუ იმენა ანაბრები რაც არის 90 და 15 და 30 და 60 და ასე შემდეგ დღეებით რა. და ანუ ეს ხშირად ახლდება და აი მაგალითად ეხა ეს რო არის, აი ეს რო არის დაკავებული, ეს დაკავებული აღარ იქნება ცოტა ხანში და ხო ანუ შემოითხოვნა და დააკვირდით თუ გინდათ კარგი პროცენტების აღება. თუ გინდათ Binance Lite-ზე გადასვლა, აი ზემოთ მარცხენაზე და კუთხეში კაცი რომ მაგას დავწვევით და ზია ეგ არის, თუ სიგო ეგ არის. ხო, აი მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო ვიდეოსთვის, იმედია ინფორმატული იყო თქვენთვის ეს ვიდეო. რა, მე ძალიან დავიღალე ლაპარაკი, დავლო რაღაცას. და რავი, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დალაიქეთ, არხს გამოიწერეთ, სხვა ვიდეოებიც ნახეთ, თუ გინდათ რომ კიდე გავაგრძელოთ თემის გადაღება, რავი, დამეკომენტარეთ, ან რამე თუ დაგაინტერესებთ, რამე შეკითხოთ, თუ ექნებათ და ჩემი თქონა იქნება, რომ ამას დასაწყისში ვიტყვი, იმიტომ რომ ანუ ედის დროს, იმიტომ რომ ბევრი არ უყურებს ხოლმე, უყურებთ ვიდეოებს ბოლომდე და იმიტომ რომ ის რაღაცებს ხსნი, რომ მე შეკითხები და ისე ხსნი, რომ მე შეკითხები აღარ დაგრჩეთ რა. და კარგი იქნება, რომ თუ თავიდან ბოლომდე უყურეთ, ნუ თუ ძალიან გეზარებათ, აჩქარეთ მაინც და ესე მაინც მიდით იმ პოინტებამდე, რომელიც გაინტერესებთ. თორმე მე ანუ რაც ვიდეოში მოხომ ახსნილი, მაგებს თავიდან მეკითხებიან ხოლმე, მიწევს კომენტარებში ახსნა. ხო, სულ ეს იყო მეგობრებო, როგორც ვთქვათ, გამოიწერეთ აქ დალეგით ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი მუსიკის არხიც, თუ გინდათ ნახოთ როგორ მუსიკას ვაკეთებ და რა. შემდეგ შეხვედრამდე.